Choreografiul i-a ansamblat imediat 85 წლის არის ამ სამასაი იუბილეო საღამო თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში აღნიშნა. საღამოზე ცნობილი ქართული ცეკვები შესრულდა. კონცერტი გრანდიოზული ფეერვერკით დასრულდა. გუშინვა კულტურის სამინისტროს გადაწყვეტილებით ფილარმონიის წინ ანსამბლ იმედის სახელობის ვარსკვლავიც გაიხსნა. ეს პირველი შემთხვევაა ქართულ ისტორიაში, როცა ბავშვთა ქორეოგრაფიული ანსამბლის სახელობის ვარსკვლავი გაიხსნა. Კულტურის სამინისტროს გადაწყვეტილებით გაიხსნა მათი სახელობის ვარსკვლავი და ფიქრობთ, რომ ძალიან სწორია, რომ ამ ანსამბლის სახელიც ჩაეწერა იმ ადამიანების და იმ ანსამბლების რიგში, ესე ვთქვათ, ვისაც აქვს თავისი სახელობის ვარსკვლავი. ულოცავ დღევანდელ დღეს ანსამბლ იმედს, მის ამაგდარ პედაგოგებს, ბატონ ჯებას, ქალბატონ ნონოს, რომ მათ აი ეს თბილისს გაუსარდეს საქართველოს ესეთი ლამაზი თაობები მრავალი წლის განმავლობაში. დღეს იყო ქართული ცეკვის, გენის და კულტურის კიდევ ერთი დიდი დღე.